კაცო, მოგებას კი არ ვაპირებთ, არჩევნებში მონაწილეობას მივიღებთ. მოსახლეობასთან გამიხადა რომ აი მოვედი და ამ კაცთან მივედით, მე მჭირდებოდა ოპერაცია და ამ კაცთან მივედი, როდესაც ხელისუფლებაში იყო. მამაჩემი მივიდა და უთხრა რომ დახმარება სჭირდებოდა და ამან რა უთხრა იცი? ეგრე შენისთან ამოდის დღეში იცი რამდენია და ამის იმედი როგორ უნდა მქონდეს, მე გინდაც ქართულ ოცნებაში რომ მოვიდეს. მისმინე რა? და დამაფინანსა ზუსტად ხელისუფლებამ. აქტიური თვითონ სად უნდა წავსულიყავ, ეგრევე მომიშორ, შენისთანაც დღეში მოდის იცი რამდენიო? აი ეგრე მე ვფიქრობ და ესე არ მე კარგი მაშ ასანიძე სომეხს უნდა გადავყვე ერთთან ბოლო ბოლო პირდაპირ არა მე არ საინტერესო. არ ვიცი, ძალიან არა. ეგეთ საუბარი არ მინდა. პოლიტიკასთან ძალიან შორსა ვარ, სხვათა შორის თქვენ ნუ გაგკვირდებათ, იცით თქვენი სოფლელი ვარ და ძალიან მიყვარს ჩემი სამყარო და სვიადაურის გულის შეიძლება მესამე სართულიდან გადმოვარდნო დილა. რატო ვლაპარაკობ? შენ ახლა უხუცესი კაცი ხარ, თმო ასე ვიტყვით და თუ ამ კაცს გვერდში არ დაუდგებით, ეგეთი ბიჭები არ გვეყოლება ცხოვრებაში. დაგვიჩორიკებენ, გაგვიბეჩავებენ. მე აღარ ვლაპარაკობ სოფლის მეურნეობაზე, არ მაინტერესებს. მე ვენახები არ მაინტერესებს. კი მაგ ვენახები, მე ბიჭებიც უნდა გეინტერესებოთო და ვენახებიც უნდა გეინტერესებო. რა უყარე აბა მე მკითხე არ მეინტერესება რომ ვენახები. ზემო ხოდაშნელი. მე დიდი ხნის სიცოცხლიანი მაქვს, მაგრამ მის სააკაშვილთან უნდა მოვკვდე მე. ივანიშვილი აი უფული არა გვაქვს ისე დავდივართ. არა გვაქვს. ებურა გააქში რა.